ხელითა მამისათა და ძისათა და სულისაც მინისათა. ამინ. ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა. დღეს ამ სოფლისთვის დიდი დღესასწაული არის. თავარია ჩვენს გულებში როგორი დღესასწაულია. მაგრამ სოფელი სადაც წმინდა გიორგის ტაძარი დგას, ყველგან დიდი დღესასწაული უნდა იყოს და თუ ადამიანები წმენით უყურებენ ამ ამბავს, იმიტომ რომ ეხა წარმოიდგინეთ, ეს არის ამ სოფლის მთავარი სალოცავი. და შეიძლება ითქვას მთავარი მფარველი ამ სოფლის. ყველას არ არგებია იმ მოწამეობრივი აღსასრული. ახლა წმინდა გიორგის ცხოვრებას რო შევხედავთ, აი ესეც ღვთისგან მინიჭებული ჯილდო არის, რომ ადამიანი მოწამეობრივად რო აღესრულებს. ყველა ასე ხო არ გარდაიცვლება. ახლა ჩვენ ზეიმობთ რას, რომ წმინდა გიორგის მოწამეობრივად აღსრულებას, ანუ მის გარდაცვალებას ზეიმობთ. ახლა ვინმე რო თქვას, აი ურწმუნო თვალით რო შეხედავს, არა? რას ზეიმობენ ეს ხალხი? ადამიანი მოკვდა და ამას ზეიმობენ? აი ურწმუნო თვალი ასე ხედავს. მაგრამ ჩვენ იმას ვზეიმობთ, რომ გარდაცვალება არის კარი მარადიული ცხოვრებისა. და როგორც სახარება ამბობს, მარადიული ცხოვრება ორგვარია: არის სასუფეველი და არის ჯოჯოხეთი. მნიშვნელობა იმას აქვს, რომ ადამიანი სადაგრძელებს მერე ცხოვრებას და ჩვენ სწორედ ამას ზეიმობთ, რომ ადამიანი, რომელიც ღმერთს ერთგულებდა მთელი თავისი ცხოვრება, ბოლოს ღმერთმა დააჯილდოვა იმით, რომ მოწამეობრივი აღსასრული მიიღო. ზოგი ძალიან უბრალოდ გარდაიცვლება, ზოგი ძალიან უბედურად გარდაიცვლება, ზოგი გმირულად გარდაიცვლება, ზოგი მოწამეობრივად გარდაიცვლება. ესეთ შემთხვევით არ არის არაფერი. მაგალითად, აი სახარებისეული მდიდარი და გლახაკი ლაზარე. ერთი გარდაიცვალა და ჯოჯოხეთში აღმოჩნდა, მეორე გარდაიცვალა და მან სასუფეველი დაიმკვიდრა. ერთი საკუთარ თავზე ფიქრობდა და ასეთი გარდაცვალება და ასეთი ხვედრი ერგო, მეორე ითმენდა და ღმერთს ენდობოდა, იმას სხვაგვარი გარდაცვალება და სხვაგვარი ხვედრი ერგო. და აი ჩვენიც ალბათ ასე იქნება, როგორც დაიმსახურებს ადამიანი. შეიძლება ჩვენ არ ვიცით ახლა წმინდა გიორგის ცხოვრებაში ის როგორ ცხოვრობდა, აი როგორი ბავშვი იყო, როგორი ახალგაზრდა იყო, როგორ, მაგრამ მისმა მოწამეობამ გამოაჩინა, რომ ის მანამდეც ღვთისთვის სათნო იყო. აი როგორც ახლა სოფელში რომ გავივლით ჩვენთან, რომ ნახავთ, რომ ხეხილის ბაღი კარგ ნაყოფს იძლევა, ჩვენ ამით ვხვდებით, რომ ესე იგი ის თავის დროზეც ყველაფერი გაკეთებული ჰქონდა ამ ბაღსაც პატრონის მიერ და თავის დროზეც, როცა დაბარვა იყო საჭირო, კიდევაც დაბარული იყო, როცა გავხეკა იყო, კიდევაც გავხეკილი იყო, როცა შეწამლა იყო, შეწამლული იყო, გასხლის დროს გასხლული იყო და ასე. და ჩვენ იმ ნაყოფში ვხვდებით, რომ მას თავის დროზე ყველაფერი გაკეთებული ჰქონდა. და ადამიანის აი მოწამეობრივ აღსასრულში ჩვენ ვხვდებით, რომ იქაც თავის დროზე ყველაფერი რა იგულისხმება, რომ სინდისი ღვთის წინაშე წრფელი ჰქონდა. თორე ყოფილა შემთხვევები, რომ ზოგიერთი ადამიანი სწორედ გარდაცვალების წინ მოქცეულა ქრისტიანობას. მაგრამ ეტყობა იმას თავის დროზე, რაღაც თავის დღიურ ცხოვრებაში სინდისი სუფთა ჰქონდა. უბრალოდ შეიძლება რაღაცებს ვერ ხვდებოდა. და ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, რომ ამათუ იმ წმინდანის თაყვანისცემა მისადმი ბაძვასაც გულისხმობს. ერთ-ერთი უპირველესი აზრით, აი რომ მიბაძო და მოდი ახლა აი ჩვენ შევხედოთ, როგორ ახასიათებს ეკლესია წმინდა გიორგის. ნახეთ აი ყველაზე ცნობილი ლოცვა ტროპარი წმინდა გიორგისა რას ამბობს. ყვეთა განმათავისუფლებელო, რომელიც ლოცვა ჩვენ ყველამზე პირად ძალიან კარგად ვიცით. ყვეთა განმათავისუფლებელო. ანუ
რას ნიშნავს? ესე იგი, ეს ადამიანი ტყეებზე ზრუნავდა. აი, ჩვენ შემთხვევაში რა შეიძლება იყოს? ვიღაცამ თავის პატიმარზე მაინც იზრუნოს, სხვაზე არ არის ლაპარაკი, თავის შინაურზე. და გლახაკთა ხელის ამკრობელო. ანუ გლახაკებს უსუბუქებდა ცხოვრებას, უიოლებდა ცხოვრებას, რაღაცით შეეწეოდა. ჩვენც ესე იგი, თუ მარტო ჩვენი თავი არ გვეხსოვება და სხვაც გვემახსოვრება, რომ ვიღაცას ჩვენი თავი ჭირდება, ამითიც შეიძლება მიუბაძოს წმინდა გიორგის. მიგწერია სნეულთა მკურნალო. ჩვენ ახლა არა გვაქვს იმ ხელა ძალმოსილება ღვთისგან, რომ სნეული გავმკურნოთ, მაგრამ სნეული რომ მოინახულო, ანუ რაც ჩვენ ძალებში შედის, ისიც უკვე ნიშნავს, რომ შენ ამითიც წმინდა გიორგის მიბაძა. მეფეთა უძლეველო წინამბრძოლო. ის ძალიან მამაცი და ესეთი მხედარი იყო გამორჩეული. ჩვენ ახლა ვერ მივდივართ ესე ხილულ ბრძოლაში, არ არის ეს ასპარეზი ჩვენთვის. ვისთვისაც იყო ასპარეზი ამ ბოლოს 2008 წელში, კიდევაც გამოიჩინეს იქ ბიჭებმა თავი. მაგრამ ჩვენთვის ახლა არის უხილავი ბრძოლა ამ წუთში. ეს ყველას მიმართ წარმოებს. და იქ უნდა იყოს ადამიანი მხნე და ღმერთს მინდობილი და მამაცი მებრძოლი. ისე კი არა, რომ ხან იბრძოლოს და ხან არ იბრძოლოს, უნდა იბრძოლოს ყოველთვის. აი იგივე ჩვენი პირადი კანონი არის, თუ ადამიანთან ურთიერთობა თუ რაღაცა, იქ ყველგან სულიერი ბრძოლა წარმოებს და აქ ადამიანი მხნეთ უნდა იყოს. და შემდეგ ვამბობ, ღვაწლით შემოსილო. ნახეთ, ჩვენ ხო არ ვიცით მისი ღვაწლი რა იყო, მაგრამ ეკლესია მას ასე მიმართავს, ღვაწლით შემოსილო. და ჩვენ უნდა დავფიქრდეთ იმაზე, რომ ჩვენ რითი მივბაძოთ, აი ჩვენ რა გვაქვს ღვაწლი, რას ვტვირთულობ ჩვენ ღვთის წინაშე. არა უბრალოდ ისე, რომ ჩვენ ვაფიქსირებთ, რომ ქრისტიანები ვართ და ტაძარში მოვდივართ, არამედ ყველაზე მთავარი ცით რა არის? დაფარული ღვაწლი, რომელიც ადამიანის თვალთაგან არაჩანს. აი მაგალითად წეღან ვიხსენებდით, აი თუნდაც ეს 2008 წლის ომში გიორგი ანწუხელიძე არ ჩანდა თითქოს, რომ ესეთი იყო, ვინც იცნობს და იხსენებს. მაგრამ ეგ თურმე ეგეთი ყოფილა გულში შიგნიდან, აი როგორც ბოლოს დაასრულა გმირულად და მოწამეობრივად სიცოცხლე. ესმით აი რაზეა ლაპარაკი, რომ შეიძლება ჩვენ გარეგნულად ჩანდეთ, რომ რა მაგარი ბიჭია ის, რა მაგარი ადამიანია, როგორი მლოცველია, როგორი მარხველია, ნახე აბა ხალხი შენაკრის. მაგრამ საქმეზე რომ მიდგება, იქ შეიძლება არაფერი არ იყოს. მაგრამ ვიღაცა შეიძლება ჩვენ რო გონია, რომ აი იმაზე მაგარი ახლა ჩვენა ვართ, იმაზე კარგი ჩვენა ვართ, აი რამდენჯერ გულში ჰქონია ადამიანს ფიქრი, რომ აი იმაზე მაგრამ მე ვაკეთებ რაღაცას, იმას ჯობი ვარ, მე ხო ისეთი ცუდი არა ვარ. ეს მარტო ფარისეველი კი არ ამბობდა მეზვერეზე, რომ ხო არა ვარ ეგეთი მეზვერეო. ეს ჩვენზეა ლაპარაკი, ჩვენშია სწორედ ის ფარისეველი და ის მეზვერე ჩვენში. და შეიძლება ვიღაცაზე ვამბობთ, რომ ესე ჩვენ მას გადავამეტეთ თავი, მაგრამ მან შეიძლება რაღაც ჩაიდინოს ესეთი გმირული, რაც ახლა არაჩანს მის ცხოვრებაში, იმიტომ რომ საჭიროება არ არის ამის. მაგრამ დადგეს საჭიროება და მან ეს გააკეთოს. რატო გააკეთოს, იცით? ესე 60-მდილზე ვერავინ ვერაფერს გააკეთებს. ესე იგი, ის მცირე თავის ყოველდღიურ ყოფაში ის იმ თავგანწირვას იჩენდა გიორგი ანწუხელიძეზე მაგალითად. ჩვენ ხო არ ვიცით, იქ ოჯახის წევრებთან, იქ მეგობრებთან, იქ ყველა ადამიანთან ეთყობა, ესეთი იყო თავგანწირული და ბოლოს კიდევაც გამოჩნდა, რომ ასე რატო დავაკავშირე ახლა? ჩვენ არ ვიცით წმინდა გიორგის პერიოდი და იქ ვერ შევეხებით ეს. მაგრამ აი ვიცით ეს ბოლო პერიოდი. ისიც მხედარი იყო და ესეც მხედარი იყო. ესეც ჯარისკაცი იყო, სამშობლოს ჯარისკაცი და ღვთისა და სამშობლოს ერთგული. მაგრამ სანამ საჭიროება არ დადგა ამისი, არც წმინდა გიორგის ასეთი ის ჩანდა, რომ თავგანწირული და მოწამე იყო. თუმცა ის ძალიან მამაცი იყო. და არც ამ გიორგისი არა ჩანდა, ესეც გიორგი იყო ანწუხელიძე. მაგრამ მერთმა გამოაჩინა ორივეს. და ნახეთ, როგორი აღსასრული ჰქონდათ ერთსაც და მეორესაც.
ოდა. საკითხავია, ჩვენი როგორი იქნება? და როგორი იქნება და როგორ ჩვენ ყოველდღიურობაში ერთგული ვიქნებით ღვთისა, თავგანწირული ერთგული მეგობრისა, თუ თამდაბალი, თუ მიმტევებელი, თუ მოწყალე, აი ესეთივე იქნება ალბათ ჩვენი აღსასრულიც. ყოველ შემთხვევაში, სულიერი გაგებით მაინც ასეთი იქნება, ხორციელად თუ რაღაც სხვაგვარად გამოვლინდა. სულიერი გაგებით, როგორც წმინდა გიორგი შეაღო ამ გარდაცვალებით კარი სასუფევლისა და სწორედ ამას უზეიმობთ, ისევე შეიძლება თითოეული ჩვენთაგანიც აღმოჩნდეს. იმიტომ რომ ყველა არის მოწოდებული სასუფეველში, მარტო წმინდა გიორგი კი არიყო, ან წმინდა ნიკოლოზი, ან წმინდა ნინო. ყველა მოწოდებული, მაგრამ ყველა არ მიდის ამ გზაზე. და წმინდა მამები ამასაც ამბობენ, რომ ბოლო ჟამსო ეს გზა, ანუ ქრისტესკენ მიმავალი გზა, გაუკაცრიელდებაო. ანუ აი მეჩხერად თუ ვინმე ივლის ამ გზაზე. ისედაც ჩანს, რომ აი სოფლიდან რამდენი ადამიანი დადის ხოლმე საერთოდ ტაძარში. და იმ მოსულებიდანაც, ახლა უკვე ჩვენ გულში უნდა ჩავიხედოთ, რამდენი მივდივართ მართლაც ღვთისმცნების გზაზე. აი ჩვენს გულში ჩავიხედოთ, რამდენი ჩვენგანი ფიქრობს, აი რაღაცას რო აკეთებს, აი რამდენჯერ გვიფიქრია, რომ ეს ღვთისმცნების მიხედვით როგორ არის სწორი. აი თუ ადამიანი ამას ფიქრობს, ესე იგი ის მიდის მართლაც ღვთისკენ მიმავალ გზაზე. თუ არ ფიქრობს, მაშინ ის მაინც უნდა იფიქროს, რომ მივდივარ თუ არა ღვთისკენ მიმავალ გზაზე. ეს მაინც უნდა დაუსვას თავისთავად ეს შეკითხვა. აი ყველა შემთხვევაში, ყველა ცხოვრებისეულ სიტუაციაში უნდა ადამიანი დაფიქრდეს, რომ ეს ღვთისმცნების მიხედვით სწორია თუ არ არის სწორი. და თუ ადამიანი ყოველთვის ამაზე ფიქრობს, ესე იგი ის ცდილობს, რომ ღვთისნება აღასრულოს. ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ იყავ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეთცა ქვეყანასა ზედა. სიტყვით ვამბობთ, რომ იყოს უფალო ნება შენი. მაგრამ აი საქმით, რომ იყოს ნება შენი და არა ჩვენი, ეგ ძალიან რთული. ეგ ფაქტიურად მოწამეობაზე ბევრად ნაკლები არ არის. იმიტომ ადამიანმა რო საკუთარი ნება უარყოს, ეგ ადვილი ამბავი არ არის. მაგრამ თუ ადამიანმა საკუთარი ნება არ უარყო, მაშინ გამოდის, რომ ის ღვთისკენ მიმავალ გზაზე არ მიდის. ერთ-ერთი პატერიკი იყო, მოკლედ მონასტერში ხდება, ერთ-ერთი ბერი გამოვიდა, მოიხადა თავისი ქუდი, ძირს დააგდო და ფეხებით შედგა. მერე აიღო და დაიფარა და ისე დაჯდა თავის ადგილზე და ეკითხებიან, რომ მამაო, შენ ამასო შემთხვევით არ გააკეთებდიო და რატო გააკეთე ესო, რაღაც სულიერს გვეუბნები ამითიო და მან უთხრა, რომ ვინც აი ასე არ გათელავსო თავის ნებასო, ის ვერაცხონდება. ის კი არა, რომ მე ასე მინდა, მე ისე მინდა, არა, რომ ერთს როგორ უნდა, ან თუნდაც რაღაცა საქმის გაკეთებას იწყებ. მე მინდა, რომ ეს დიდებული საქმე გავაკეთო ვიღაცითვის. შენ გინდა, მაგრამ ღმერთს უნდა, რომ შენ ეგ დიდებული საქმე გააკეთო. მაგაზე ალაპარაკი. ამიტომ უნდა უთხრა ღმერთო, შენ მაკურთხე, თუ შენ გნებავს, რომ მე ეს გავაკეთო, მაშინ გაომიჩინე რაღაცით. და თუ შენ არ გნებავს, მაშინ ის გამოაჩინე ჩემთვის, რაც შენ გნებავს, რომ მე გავაკეთო. ესმით, აი ღვთის მოშიში და მორჩილი ადამიანი ასე უნდა ფიქრობდეს. არა ის და რატო უნდა ფიქრობდეს? ახლა ნახეთ, როდესაც მე ჩემი ნებით რაღაცას გავაკეთებ, აქ სიამაყეა ჩასაფრებული და მე ვიტყვი, ო რა მაგარი ვარ, აგარ. მაგრამ როდესაც მე იმას ვაკეთებ, რაც ღმერთს ნებავს, მე ვიცი, რომ მე ღვთის მორჩილების გამო გავაკეთე და ეს მას უნდოდა, რომ გავაკეთე. და მე აღარა ვარ ისეთი ამაყი, როგორც მაშინ ვიქნებოდი, რომ აი მე ეს მოვიფიქრე, მე ეს გავაკეთე, ნახეთ რა მაგარი ვარ და ამით იღუპება ადამიანი. ამაში ეშმაკი მიეხმარება კიდეც ეს საქმე რო გააკეთოს. თუნდაც დიდებული, იმიტომ რომ ამ დიდებული საქმით ეს უბედური დაიღუპება. იმიტომ რომ გაამაყდება, გაამპარტავდება. და ღმერთს არ უნდა ჩვენი დიდებული საქმეები. ღმერთს უნდა ადამიანში რო თამდაბლობა იყოს, მორჩილება იყოს. აი ნოეზე რო წერია, რა საოცარი სიტყვები წერია ნოეზე.
არ ვიცი დაკვირვები ხარ თუ არ, კიდობანს რო აშენებს. როგორც ღმერთმა დაავალა, ისე გააკეთა ნოემ. აი ზუსტად ისე გააკეთა, როგორც ღმერთმა დაავალა. სანამ ღმერთი არეუბნევა, არ შედის კიდობანში. დამთავრდა წარღვნა, უნდა გამოვიდეს ნოე. აღარაფერია, მშრალია მიწა, გამოიხედა. მანამ ღმერთი არეუბნევა, არ აღებს კიდობნის კარებს და არ გამოდის. მიუხედავად იცის რომ, მიუხედავად იმისა რომ იცის რომ გამოვიდეს, იქ აღარაფერი საშროება აღარ არის. მაგრამ არ გამოდის. აი ეგ არის ღმერთის მორჩილება. და ეგ არის თამდაბლობა. და მანდარი სწორედ მაგრე. შეგვეციო საბაწმინდა გიორგის მეოხება ღვთისწინაშე. ყველა გიორგებს, აი გიოს განსაკუთრებით ულოცავთ, ჩვენც ავყავს შიგნით ორი გიორგი განსაკუთრებით ულოცავთ მათ. სახში რო გიორგები ყავთ, აქ ერთი პატარა ბავშვი იყო კიდე გიორგი რო ეზიარა. მერცმა რავას დაასწრო და მერცმა ჩვენ ყველას მოგვანიჭრა ძალა რომ მიუბაძო წმინდა გიორგის და ეს იქნება დიდი თაყვანისცემა მისად. მერცმა დალოცული და გახარებულები გამოვიდა.